ზურა ნიჟარაძე შემოქმედება ჩემთვის ქართული სულ დაეჭირა და დაალიო რაღაცა ცოტა სხვანაირად და სერიალის გმირები როგორც кейფობენ თუ ისეთ кейფი არ მარტო სვან ნაკირებში ცხოვრობდი მეგობართან ერთად ყველაზე მეტი რამდენი მოგიგია და ყველაზე მეტი რამდენი წაგიგია ამას რატომ ალავ ეგეთი გარდასახვა არ ვიცი ჩემთან წაგიყვანა ჩემთან იცხოვრეთ უმინდა ცრემლები გადმომივარ და წლებიდან ქორწულში დედოფალს ვინ გამოგატნენ აბარგული დიარაღებით ვიყავით მოგეკლავ სიძე და დაგებარ პირად ან შენ მოკვდები ან ეს მოკვდება წამოვედი იქიდან განადგურებული მზად ხარ თუ არა გაამხილო მისი სახე ყოველ ორ შაბათს 22 საათზე ფარული კონვერტი ია ფარულავასთან ერთად